მოგესალმებით თქვათ ჩვენო ტელემაყურებლებო. ამ ერთი წელიწადნახევრის განმავლობაში, რაც ჩვენ ეთერში გავდივართ, რაც ჩვენი პროგრამა გადის ეთერში პოეზია უპირველეს ყოვლისა, ჩვენ მრავალი კლასიკოსი პოეტის ლექსები წავიკითხეთ, ასევე მოყვარული პოეტების, ადგილობრივი პოეტების თუ სხვა ქალაქებიდან და რაიონებიდან. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ რამდენადაც ნაწილობრივ მაინც წარმოგიდგინოთ აღმოსავლური პოეზია. და კერძოდ ჩვენ დღეს საუბარი გვექნება ძირითადად ეთიმ გურჯის ლექსების, ირგვლივ ლექსების შესახებ და რამდენიმე სიტყვით ან რამდენიმე ლექსს წავიკითხავთ ომარ ხაიამის შესახებ. მომეცით წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, დღევანდელი გადაცემის მონაწილენი, ოპერ ქუთათელაძის იცნობს ქვეყანა, ჩვენ თეატრის რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი, პოეტი, ახალგაზრდა პოეტი აკაკი ბიძინაშვილი, მეტსილაცევის კარგად არის ცნობილი და თქვენი მონა მორჩილი. მე მინდა რომ პირველი სიტყვა მივცე ბატონ ოთარს და რამდენიმე ლექსს წაიკითხავს ეთიმ გურჯის შემოქმედებიდან. დიდი მადლობა მოგესალმებით ტრადიციულად მაყურებლებო, ილოცავთ ახალ წელს, ძველსაც, ახალსაც, ძველ შობასაც და ახალსაც. და თუ რა ვეძებთ. სინაპრებით ქართველი მე ცხეთის საკარიდან მათი ცოცხალი ძეგლი ვარ ვახტანგ მეფის გვარიდან მეც დარაჯობ ჩემი კალმით მაგრალ დგევარ როგორც ბურჯი გაუმარჯოს საქართველოს ენაცვალოს ეთიმ გურჯი იმას შვილად ვერ მივიღებ ყარაჩოხელ კაცმა შემუქნა ყარაჩოხელმა გამზარდეს რაღაც მინდა მე კალამი მათი ქება თუ დამზარდეს ვის უნახავს მინდა ოქრო აბანოს წყალში გაშალდეს ანუ ფიჭვის და მუხის ხე თიხის ქოთანში აბალდეს ამ ხანაგის მოღალატეს დამმარხავი არ აღყავდეს ვინც ყურმარის დაივიწყებს სუფრას თვალნი დაუბრმავდეს იმას შვილად ვერ მივიღებ წინაპრების საკვანს წვავდეს სირცხვილი გუთნის დედას თავის მამის საფლავს ხნავდეს გადიალდეს ის წალყოდი ბულბული რომ გადაყვავდეს მაშინ მოკვდეს ეთიმ გურჯი როცა ლექსი გავთავდეს ბატონო ტელემაყურებლებო ეხლა ცოტა გადავუხვიოთ ეთიმ გურჯის შემოქმედებიდან და თავის საკუთარ ლექსს წაიკითხავს აკაკი ბიძინაშვილი ომარ ხაიამისადმი მეზონინს. Როგორც ბატონ აკაკი. და 750 წელი სრულდება ამისი აღმოსავლური პოეტის დაბადებიდან. ეს ლექსიც მის გამოძახილია. ომარ ხაიამს შენს უკდავებას ვავედრებ ალახს მერტები გოსამს ცაშიელია ხელიდან დაბლა დავაგდებ კალამს ვემორჩილები მერტ შენს გენიას პრობაიათა მაოცებს შუქი გავხარ არც ბეგზე ნიჭით შემდგარი ქვეყნას პოეტი იცოცხლებს თუკი უნდა დიდება ყოველს შენგვარი შენი სტრიქონის სილაღეს რასჯობს ხარებს ატყვია ღმერთის გენები ხარ ჩვენი სულის ისეთი სარჩო რასაც ვერასდროს ვერ შევეძლებ გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო დაკარგული შენი შვილი მოვედი საქართველოს მიწაწყალო ალაგო 12 წლის გატანჯული მოვედი
დაუწმინდაო მამა დავითისაო შენ დარაჯო ქალაქ თბილისისაო წმინდა მიწა უკვდავ მწერლებისაო მათ საფლავზე სალოცავად მოვედი ჩვენო ციხე ძველო ნარიხალავო საქართველოს ძველო მკვიდრო ძალაო შენი შვილი პოლშის ციხე მალავო სისხლ გამშრალი საჩივლელა მოვედი დიდო ზარო ჩვენო სიონისაო ნატრული ვარ შენ დიდებულ ხმისაო ჩვენო მთვარო ძმაო რიონისაო ნაწამები საბანო მოვედი ზმანო ჩემო ჰაოს ქართლოსისაო გატანჯულსა მიცნო დიდი ხნისაო გაყიდული ორფირ მეგობრისაო გამარჯობა ერთი ურჯი მოვედი ყველაფერში წინარე ვინც რო ენაფლიდია წყალში გასვლა სავირჩე ვიდრე ბრიხის ხიდია მიყვარს კაცი გამგე პატარა თუ დიდია ეს მეყოფა სიმდიდრე არ ვინ გამეხიდია ვინც მაფასებს ვაფას იმის მობას უფიცია ვინც მე ფეხზე მიყიდებს ის მეც ფეხზე მყიდია ხილის ძნები ვივიწყო მარტო ფულებს ვთვლიდია მე ასეთი სიცოცხლე სულ ფეხებზე მყიდია მამა ყავდეს ათხოვრა ვაჟი ყავდეს შვიდია ავსა და კარს ვერ არჩევს სასმოლი კიდია თუ ფული მაქვს უყვარო თუ არა და ფლიდია სიყვარული ამგვარ მე ფეხებზე მყიდია თვითონ კარგად ცხოვრობენ მე მშიერი მლიდია სადაც კანონს ზაკონი ფულსა შეუსყიდია ზონძებში დავდივარ გუშინ ფულებს ვყრიდია პატივს მცემო უგუნო სხვილი ჩაუყიდია ვისაც რო ამხანაგი ფულზე გავყიდია გაჭირვებული ნახაპირი მოურიდია სწორი თქმისთვის მზადავარ არსად მომირიდია პირფერობით სიცოცხლე იეთიმს ფეხზე ვკიდია პაციონო ტელემაყურებლებო ასეთი ბრძკინვალე კითხვის მერე შესაძლებელია მეც გავბედავ წავიკითხოს ჩემი ლექსი რომელიც ეძღვნება ასევე ომარ ხაიამს შენი ბრალია ომარ ხაიამ ღვინის სიმღერის ქალების ვარდით ეშკით ვარ მთვრალი ომრა ხანია ისი ბრალია შეკითხვაც არ ღირს შენი ბრალია ომარ ხაიამ თუ ბოჰემურმა შევეკურო ვნებამ ზერა მომტაცა ჭია მაიამ ვის დაბრალდება თუ კი მაქვს შვება შენ დაბრალდება ომარ ხაიამ სიცოცხლის თაცი ბოლომდე შევსვი დამი მეგობრა ხანზე ხანიამ მე შენი კალმის ჩურჩული მესმის შენი ხმა მესმის ომარ ხაიამ მადლობ ვინ დამწყევლა სიყვარულო ვინ რაიცის რახა უხილავი სატკივარით ბრმახარო დამიყამდა გული რითხა ვახარო ისღა დავრჩა თავი ფაზედ ვაფარო გამიფლინდა ვიზედაც რომ ხარობდი მთელ სიცოცხლეს იმისათვის მწვალობდი იმის გამო მთელ ქვეყანას უყვარობდი აღარაჩას ვიზედაც რომ გალობდი ვის წამს ღმერთი რომელს შევებრალები შენაც ვითხოვ ტანჯვის მახეს გავები და მიგნელდა მთვარე და ვარსკვლავები გზა მიჩვენე აღარ მიჭრის თვალები ვინ დამწყევლა
ვისი წყევლა ამიხდა ერთი მცრემლი მეგობარი გამიხდა სიმი გაწყდა მე ჩონგური წამიხდა ეს ქვეყანა ჯოჯოხეთა გამიხდა ხლად ქვეყანას მირჩევნი ხარ ხლად ქვეყანას მირჩევნი ხარ შენ კი გინდა ცრემლი ვარ რა გინტანჯა მომაყენო მაინც გეტყვი ჩემი ხარ სამდურავსაც არ შეგასმენ დანადამკრა სისხლი უარო ქვა მომავა წყალჩამაგდო და ვიხვირებ ჩემი ხარო მაინც თითებზე გემთხვევი თუ გინდ თვალები დამთხარო ბრმად დავივლი შენ სახსოვად სულ ვიხვირებ ჩემი ხარო ცოცხლად მიწაში დამმარხოზე თვალოდი დამაყარო ვიტყვი ღმერთო აპატიე ამოგძახებ ჩემი ხარო იცობა ადრე მოკვდე გევედრები დამიბარო იმ ქვეყანას შენთან მოვალ იქაც გეტყვი ჩემი ხარო ამასაც თქო ტკბილიერი ერთი გურჯი გახარო შენ საკუთარ კალმად ვიქცე სულ გიმღერო ჩემი ხარო შეფასუტერ მაყურებლებო სამწუხაროდ ჩვენი დრო დასასრულს მიმოახლოვდა ძალიან დიდ საკითხს შევეხეთ ახლა აღმოსავლური პოეზია ომარ ხაიამი და ეთიმ გურჯი და სხვანი ძალიან დიდი თემაა დიდი მოცულობის მაგრამ შევეცადეთ რომ ნაწილობრივ მაინც მცირედი ნაწილები შემოქმედებიდან ეთიმ გურჯისა და ომარ ხაიამისა ლექსები წარმოგვიდგინა დიდი მადლობა ყურადღებისათვის დიდი მადლობა თქვენ მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე კარგად გრძანდებოდეთ